ფიტა განსხვავებული და რა შეიძლება მსმენელს აი ამ შეხვედრების განმავლობაში ვთქვათ ოდნავ განსხვავებული შინაარსით მივაწოდოთ ეს კურსი ვიდრე კლასიკურად ლაპარაკობთ ხოლმე ორგანიზაციულ მენეჯმენტზე. აქ მთელი ყურადღება გამახვილებულია პერსონალზე, ადამიანებზე, ფსიქოლოგიაზე და მთლიანად მენეჯმენტი ითვალისწინებს ამ ადამიანების მართვას. Იმიტომ რომ მართვაში რეალურად იგულისხმება მოდი არა ფორმალური წესების შესრულება, არამედ თანამშრომლების ზემოქმედება, გავლენა ის რომ ისინი იყვნენ მოტივირებულები და გაცილებით უკეთესად ასრულებდნენ სამუშაოს. Ამიტომ აქცენტი იქნება არა ორგანიზაციულ სტრუქტურის აწყობაზე და თქვათ ფუნქციებზე, თუმცა ამაზედაც იქნება საუბარი, არამედ იმ ფსიქოლოგიურ კანონზომერებებზე, რომელიც საჭიროა ორგანიზაციის მართვისთვის.